Am კვირაში უკვე მესამედ უბრუნდებით ბათუმის ბულვარის განვითარების ახალ კონცეფციას და იმასთან სხვადასხვაობას, რომელიც მის გამოქვეყნებას მოყვა თან. გუშინწინ ამ კონცეფციის მეორე და საკმაოდ ხმაურიანი განხილვა მოეწყო. დღეს კი პროტესტმა ბათუმის ძველ ბულვარში გადაინაცვლა. ჩვენი რეპორტიორი მარიამ კეკელიძე იმყოფებოდა ამ აქციაზე და ვნახოთ ვიდეო, რომელიც მან ამ აქციიდან მოამზადა. ერთი შენს გულობიზა გამევიდა ამდენი ხალხი რომ შენ გაგაგებიოს არ მოგიდო ბულვარს ხე. გაიგე? всё, დამთავრებულია ინტერვიუ. გაიგო. მეტრზე ჩდება დამწვანებული. გაიგო. ეს გინდა თუ არ გინდა? გვინდა ახალ დამწვანებული რაცა იყო ფამულა. ახლა არ გვინდა მოდი დამწვანებული. რას უყვეთებენ აბა მითხარი. ზეგს ინახავენ, ზეგს უღლიან და ზეგზე ზრუნავენ. და თქვენ ახაცა გინდა არ მოუკიდია ხელი არავის. ძალიან გვანერვიულებთ თქვენ. იცით რა არის? ბათუმები აი თქვენ ახლა ძალიან მაგარი რამე თქვით. ხელი არ მოუკიდია არავის. ხელი არ უხლია. რატო საუკუნია აი აქ ყველა არა, აი ხა ნუ გადათარგმნეთ. არავინ არ ჭიჭკნიდა ბათუმლებმა. ბათუმლებმა ვიხილეთ. აი ამას მე მაგიერ თავარ ჯუჯიჯგის მაიაუგეთო თორა შენ გადააგეთო. ყველა კუთხე კუნჭულში შაურმის და იაფაფიანის ჩვენ გადასამტრეგა. მე რა, არა, კაფეები უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს სადაც იყო. და ეს ხო დუქანი რო კეთდება, მელკალავეჩნიკური დუქანი ყველაფერში. ეს არ უნდა ბულვარის მიმართ უნდა გატარდეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ის დაანგრეული მოუწესრიგებელი ქუჩები თუ დასაჯდომები რაც არის უნდა შეიცვალოს. სხვა დანარჩენი სხვა ფორმით ჩარევა ბულვარის იერსახის შეცვლის მიზნით ვფიქრობ რომ არის დაუშვებელი და მიგვაჩნია რომ ეს არ უნდა მოხდეს და არ უნდა დაუშვეს ბათუმის საზოგადოება. არც ნდობა არ არის იმის რომ აკეთებენ რამე უკეთეს, იმიტომ რომ ქალაქი არის სავსე მათ მიერ აი შეიძლება 1-2 გამოარჩიო ის რაც შეიძლება იყოს კარგი. დანარჩენი არის იაფასიანი პლაგიატი. ეჭვი მაქვს რომ ცოტა ხანში ჩვენ ქალაქელებს ზღვაზე გასვლის საშუალება არ გვექნებთ. ამ ზაფხულს 2 ბარიდან ერთი სოხო იყო თუ არ ვცდები შემოღობეს და ხალხს ეუბნებოდა რომ წყალში ჩასვლის უფლება არ ქონდა. ეჭვი მაქვს რომ ეს იქნება საბოლოო. დიდი ალბათობით განახორციელებენ. იმიტომ რომ მე არ მჯერა რომ აი ეს საპროტესტო ალღა რამე შედეგს გამოიღებს. იმიტომ რომ ისინი ხალხს აღარ უსმენენ. ვისაც ფულის ჩადება უნდა, პრობლემა არ არის. ბათუმის ბულვარი გრძელდება თითქმის თურქეთის სახელმწიფო საზღვრამდე, მიიტანოს ეს ფული, ჩადოს, დარგოს ხეები, წყალი დაუსხას, გაალამაზოს, გაამშვენიეროს, ბულვარი გააგრძელოს და იქ საკუთარი კაფეები ჩადგას. არაფრით არ შეიძლება სხვისი საკუთრების ხელყოფის ხარჯზე, არაფრით არ შეიძლება ბათუმელთა ინტერესების ხელყოფის ხარჯზე საკუთარი ბიზნესი განავითაროს. როგორც ვთქვათ, საკმაოდ ხმაურიანი აქცია გაიმართა ბათუმში. ამ აქციაზე იმყოფებოდა ნათია აფხაზავაც, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის იურისტიც, რომელიც ჩვენ ახლა ჩართვაზე ყავს. გამარჯობა ნათია. მოგესალმებით. ჩვენ ვნახეთ კადრები აქციიდან, არის იქ ასთა სხვადასხვაობა, ზოგი იმედით არის გამსჭვალული, ზოგი უფრო მეტად პესიმისტურად უდგება ამ საკითხს. მე პირველ რიგში მაინტერესებს ნათია კონკრეტულად რა ხარვეს ხედავთ თქვენ პირადად აი ამ კონცეფციაში. მადლობს მოწვევისთვის, მე სალავით ხვალ ტელემაყურებლებს. ჩვენ ძირითად ხარვეს მივხვდით, რომ პროცესი საკმაოდ მიმდინარეობს არასწორად. ანუ ვინც არის შემსრულებელი ორგანიზაცია, ჩვენ ქონდა კომუნიკაცია როგორც ორგანიზაციასთან, ასევე ბათუმის ბულვარის ინსტიტუტიასთან ვითხოვთ მონაწილეობას, ანუ ჩართულობის უზრუნველყოფას კონცეფციის შემუშავებაში, იგივე მეთოდოლოგიას, რომელიც აუცილებლად უნდა ქონდეს კონცეფციის შემსრულებელ ორგანიზაციას, მაგრამ სამწუხაროდ ეს ინფორმაცია ვერ მივიღეთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტრატეგიაზე და კონცეფციაზე არის მიმდინარეობს მუშაობა, პირველ რიგში მეთოდოლოგია უნდა იყოს ცნობილი, თუ როგორ სიტუაციური ანალიზი, პრობლემების ანალიზი, იგივე ალტერნატივებს ამ პრობლემების გადაჭრისთვის,
მაგრამ სამწუხაროდ ეს ინფორმაცია ჩვენთვის არ გახდა ხელმისაწვდომი, ხოლო ის საჯარო შეხვედრები, ის ორი საჯარო შეხვედრა კონკრეტულად, რომელიც უშუალოდ კულტურული მემკვიდრეობის აგენტოს მიერ იქნა ასე ვთქვათ, ორგანიზებული, ეს არ არის მონაწილეობის მექანიზმი, უნდა ჩვენ მოხდეს მქონდა ნათია ბოდიში რომ გაწყვეტინებ შენ ახსენე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეს უწყება, რომელმაც პრეზენტაცია გააკეთა ამ კონცეფციის. ჩვენ წინა გადაცემაში გქონდა ამ თემაზე საუბარი. თქვენ რამდენად სწორად მიგაჩნიათ ამ უწყების მხრიდან ამ პროექტის პრეზენტაცია? ხომ მართლით რომ სხვა უწყებას უნდა გაეკეთებინა ეს? ეს კითხვა არსებობს საზოგადოებაში და ამავდროულად ორგანიზაციებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უწყება უშუალოდ უნდა გახდეს იგივე არსებობს საზოგადოებაში, იგივე რაც საზოგადოებრივ ორგანიზაციებსაც. აწუხოთ ეს კითხვები უშუალოდ ამ უწყებასაც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ისინი არ არიან შემსრულებლები, ისინი არიან დამკვეთნი. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო გახოთ ერთ-ერთი კომისიის წევრი, რომელმაც ესე ვთქვათ, სატენდერო წინადადება მოამზადა და ისინი უნდა იყვნენ, ესე ვთქვათ, მსმენელების როლში და საზოგადოებას აქვს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს მისამართით არ არის, მისამართით არის უშუალოდ Dreamland Oasis-ის მისამართით, რადგან იმათმა უნდა შეასრულონ ის პირობები, რაც ამ კონტრაქტში იქნა ჩადებული. ანუ საზოგადოებას და იგივე ბათუმის ბულვარისგან აქვს ესე ვთქვათ მოლოდინი, რომ ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია, იგივე სამინისტრო, ფინანსთა და ეკონომიკური სამინისტრო, რომელიც არის ამის ზედამხედველი ორგანიზაცია, იმათ უნდა გქონდეთ უშუალო მონაწილეობას უნდა ახორციელებდეს, ხოლო კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ამ შემთხვევაში არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დამცველი ორგანიზაცია და სწორედ ეს კითხვები, რაც საზოგადოებაში არის, ის უნდა უზრუნველყოფდეს ამ კითხვებისთვის პასუხის, ესე ვთქვათ, მომზადებას და Dreamland Oasis, ვინც არის შემსრულებელი ორგანიზაცია, მას უნდა გქონდეს ამ კითხვებისთვის მომზადებული პასუხები და ის ალტერნატივები მაინც უნდა იქნას წარმოდგენილი საზოგადოებაში, თუ ეს არ არის მისაღები და ჩვენთვის ეს წარმოდგენილია როგორც პროექტი, ამის ალტერნატივას რას თავაზობს საზოგადოება. სამწუხაროდ შემსრულებელი ორგანიზაცია, გამარჯვებული ორგანიზაცია ამ კომუნიკაციას ჯერჯერობით არ გამოსულა, იყო მცდელობა უნივერსიტეტში, რომ ეს კითხვა-პასუხის რეჟიმი წარმართულიყო, თუმცა ჩვენ როცა ვიკითხეთ, სად არის კონცეფცია უშუალოდ დოკუმენტი, რომელსაც შეიძლება რომ ჩვენ ვიმსჯელოთ და რეკომენდაციები წარვადგინოთ, ეს დოკუმენტი ჯერჯერობით არ არის საჯარო და მხოლოდ ვიზუალიზაციაზე, ესე რომ რეკომენდაციების წარდგენა მოგეხსენებათ ძალიან რთული არის. ამიტომ ჩვენ თუ შეიძლება ერთ კითხვას დაგისვავ, მე მაინტერესებს თუ გაქვთ დაგეგმილი სამართლებრივი ბერკეტების გამოყენება და ბრძოლა ამ პროექტის შესაჩერებლად. კი, ჩვენ როგორც CSI, ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ასევე სხვა ორგანიზაციები, რომლებიც სამართლებრივ კონტექსტში მუშაობენ რეგიონში, ჩვენ ვსწავლობთ ხელშეკრულებას, ასევე პირობებს, სატენდერო პირობებს, ერთი ცხადია, ეს რო ვთქვათ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ პროცესი რადგან არასწორად მიმდინარეობს, იგივე პირდაპირ შესყიდვით მოხდა აღნიშნულ კომპანიასთან ხელშეკრულების დადება, როცა შესაძლებელი იყო ტენდერი გამოცხადებული იყო, სწორედ ეს არის პირველი კითხვა, რაც საზოგადოებაში გაჩნდა. ისინი ფიქრობენ, რომ კონკურსის გზით უნდა წარმართულიყო ეს ერთ ორგანიზაციაში უნდა წარმოვედგინონ პროექტი, თუ როგორ ხედავს ბათუმის ბულვარის განვითარებას, არამედ სხვადასხვა ორგანიზაციებს უნდა ქონოდეთ ამის საშუალება. სამართლებრივ კონტექსტში თავისუფლად იქნება შესწავლილი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ასევე გამჭრელობა საქართველოს და მათ შორის CSI ჩართული არის ამ პროცესში. ჩვენ ვაკვირდებით, ვითხოვთ ინფორმაციას და ყველა ძველი ბათუმის ბულვარის როგორც არის. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ნათია, ჩვენს დავაკვირდებით ამ პროცესს, თუ როგორ წარიმართება და რამდენად მიაღწევს ის ხალხი, ვინც დღეს ბათუმის ბულვარში შეიკრიბა თავის საწადელს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის.